მოდი ვთქვათ, რომ ფულის კეთება ჩალიჩს არ ნიშნავს. როდესაც ფორსაიტის გუნდთან ერთად დავიწყეთ მუშაობა საინვესტიციო მიმართულების განვითარებაზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო. ერთ-ერთი პრობლემატიკა, რომელსაც ავაწყდით, ეს არის ბიზნეს სოციუმში ჩამოყალიბებული პარადიგმები, რომლის ნგრევაც გვიწევს გუნდთან ერთად. განსაკუთრებით საუბარია პარადიგმაზე, როდესაც ფულის კეთება, ესე ვიტყოდი, დაკავშირებულია ძალიან დიდ პრობლემატიკასთან, დაკავშირებულია უამრავ ადამიანური რესურსის ხარჯვასთან, დაკავშირებულია უამრავ რისკებთან და ესე ვთქვათ, დიდი თავის ტკივილია ნებისმიერი ადამიანისათვის, რომელიც ამ გამოწვევებს შეეჭიდება. ვცდილობთ, რომ ეს პარადიგმა შევცვალოთ. შევცვალოთ და ვთქვათ, რომ დღეს შესაძლებელია ფული იშოვო ისე, რომ პირველი დიდ რისკებში არ შეხვიდე, მეორე თავის ტკივილი არ გქონდეს და მშვიდად აკეთო შენი საქმე და ეს დრო თქვენ შეგიძლიათ მოახმაროთ იმ საქმეს, რომელიც ყველაზე ძალიან გიყვართ. სწორედ ამას ვემსახურებით ჩვენ, ამას ემსახურება ფორსაიტის ძალიან დიდი კომპეტენტური გუნდი, რომელიც აზღვევს თქვენს რისკებს, გიზოგავთ დროს და თქვენს ფულს ამუშავებს ეფექტურად თქვენზე. ვფიქრობთ, რომ აი ეს პარადიგმა შეიძლება დავამსხვრიოთ და ახლებური ხედვით და განახლებული შესაძლებლობებით გავაგრძელოთ, ესე ვთქვათ, საფინანსო სივრცეში მოღვაწეობა.